მადლობა ბატონო დავით, კოლეგებო, მე წმინდა მოგილოცოთ ყველას და მთელ საქართველოს, საქართველოს დამოუკიდებლობის დღე 26 მაისი და ვისურვო, რომ ასევე მალე მოგელოცოს და მიგელოცოს საქართველოსთვის ეკონომიკური გაძლიერება. რაც სამწუხაროდ ამთავრობის ხელში ძალზედ ასე თქვა შეუსრულებელი მისია არის გამომდინარე იმ მოქმედებებიდან, რასაც ხელახლა დამტკიცებული და ნდობა გამოცხადებული თქვენს მიერ ხელისუფლება, უბრალოდ მთავრობა კონკრეტულად, აღმასრულებელი ხელისუფლება რანაბიჯებსაც დგავს. მე მინდა მივმართო პარლამენტის თავმჯდომარეს და უმრავლესობის წევრებს გამომდინარე იქედან, რომ მას შემდეგ რაც ნდობა გამოუცხადეთ იგივე შემადგენლობას მთავრობისა და განსაკუთრებით ეკონომიკურ გუნდს, მათ შორის ბატონ ნოდარ ხადურს, პასუხისგებლობა ბატონებო უკვე არის გადმოსული თქვენზე. პასუხისგებლობა იმაზე, რომ ექსპორტი აპრილის თვეში შემცირდა 21%-ით და მათ შორის 32%-ით ევროკავშირის ქვეყნებში, რაც არის სავალალო ქვეყნის განვითარებისთვის. პასუხისგებლობა იმაზე, რომ იმპორტი შემცირდა 19%-ით ქვეყნისა, რომელიც მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში 52%-ით მინიმუმ დამოკიდებული არის იმპორტზე. იცით, გაკვირვებული სახეები იყო ეკონომიკის მინისტრის და ფინანსთა მინისტრის მას შემდეგ, რაც ლარმა წვალება დაიწყო ერთ ადგილზე გაჩერებისთვის, სადღაც 2:27 ნიშნულზე ერთი კვირის განმავლობაში. თუმცა ამ მიმართულებითაც პერსპექტივა სამწუხარო არის და საერთო დაახლოება 1.80-ზე რაც იყო ლარის კურსი, რა თქმა უნდა, წარმოუდგენელი არის. პასუხები იყო ძალზედ დაბნეული და გარკვეული, თუ რა მოხდა ამასთან მიმართებაში. იყო საუბარი თითქოს ტურისტების ნაკადი გაიზარდა და ამან შეუწყო ხელი დაშენებას. არაფერი მსგავსი მსგავს არ მოუხდენია გავლენა. პირდაპირ მინდა გითხრათ, გამოქვეყნდა საქსტატის ინფორმაცია იმპორტთან დაკავშირებით. იმპორტი შემცირდა 19%-ით აპრილის თვეში. ანუ რას ნიშნავს ეს? გადინება იმპორტულ საქონელზე დოლარისა შემცირდა, რაც თავისთავად მეორე უბედურებას უწყობს ხელს და ეს არის სამუშაო ადგილების შემცირება. ანუ მაღაზიაში, სადაც იყიდებოდა მაცივარი და სხვა დანადგარები, ეს იყიდება შემცირებული დოზით და ბუნებრივია უკვე ასე ვთქვათ, გამყიდველს აღარა აქვს იმის სტიმული, იმის საშუალება, რომ შემოიტანოს ახალი დანადგარი. გამომდინარე იქიდან, რომ ლარის უკვე გაუფასურებულმა მდგომარეობამ ჯაჭვური რეაქცია გამოიწვია, საქართველოს მოსახლეობას არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ აღნიშნული პროდუქცია შეისყიდონ, მცირდება ეკონომიკა, მცირდება სამუშაო ადგილები. ჩვენ შეიძლება აქ ვიდაოთ, მაგრამ თუ გნებავთ, ერთად წავიდეთ მაგალითად ლილოს ბაზრობაზე და დავითვალოთ ბოლო 2 თვის განმავლობაში რამდენი მაღაზია არის დახ ხორული. სამწუხარო არის ეს. სწორედ აქედან გამომდინარე გეუბნებით, რომ გეგმა, რომელიც არ აქვს მთავრობას და გეგმის გარეშე დამტკიცდა და ნდობა გამოეცხადა თქვენი მხრიდან ამ მთავრობას, გთავაზობთ გეგმას, რომელიც ელემენტარულად შეაჩერებს ამ უკუსვას და მისცემს პერსპექტივას ეკონომიკის განვითარებას. გთავაზობთ იმ თემებს და იმ საკითხებს და იმ რეგულაციების გაუქმებას, რომელიც აქ ძალიან დიდი ზარზეიმით მიიღეთ. მოგვიწიათ სულ ყველას უკან დახევა ვიზებთან დაკავშირებით და მათ შორის დამტკიცდა, რომ ეს იყო სწორედ ეკონომიკური ხასიათის უარყოფითი გადაწყვეტილება, რამე თუ იუსტიციის სამინისტროს მხრიდან შემოტანილი გადაწყვეტილება შესაძლოა ნაბიჯი და ინიციატივა განახორციელა უკვე ეკონომიკის სამინისტრომ. აქედან გამომდინარე, ეს იყო უარყოფითი. უარყოფითი არის მიწის შესახებ კანონის რეგულაცია, რომელიც პირდაპირ არის უარყოფითი სიგნალი, რომ აქ ამ ქვეყანაში, საქართველოში ინვესტიცია არ უნდა ჩადონ. მთელი რიგი საკითხები, რომელიც არის გადასადგმელი, გარწმუნებთ, უნდა გადადგათ. გამომდინარე,